საფრანგეთისგან სამხედრო საზღვაო ხომალდ მისტრალის შეძენა დაუფიქრებელი ნაბიჯი იყო და რუსეთის ეკონომიკასა და ბიუჯეტს მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენა. ამის შესახებ რუსეთის სამხედრო სამრეწველო კომპანიის წარმომადგენელმა ივან ხარჩენკომ განაცხადა. მისივე თქმით, მისტრალის შეძენის ინიციატივა თავდაცვის ყოფილ მინისტრს ანატოლი სერჯიუკოვს ეკუთვნოდა, თუმცა ეს არის სახელმწიფოსთვის მიყენებული ერთადერთი ზარალი, რომელიც ექს-მინისტრის მოღვაწეობის პერიოდს უკავშირდება. კონტრაქტს საფრანგეთთან მისტრალის ტიპის ორი გემის შეძენის შესახებ რუსეთმა ხელი 2011 წლის ივნისში მოაწერა. კონტრაქტის ღირებულება 1,200,000,000 ევროა.